PMG. ახალი მონაცემების მიხედვით, მესამე კვარტალში ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა 3.5%-ით გაიზარდა, თუმცა Dow Jones-ის ინდექსი ბოლო ერთი თვის განმავლობაში 2000 პუნქტითაა დაცემული. ანალისტთა ამ პროცესების მიზეზებს ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. ლევან, საღამომშვიდობს. საღამომშვიდობის. მეორე კვარტალში, როდესაც ამერიკამ 4%-იანი ზრდა აჩვენა, კრიტიკოსების უმრავლესობა ამ ფაქტს სწორედ საგადასახადო ცვლილებებს უკავშირებდა და ვარაუდობდა, რომ ეს რიცხვები საკმაოდ შემცირდებოდა. მიუხედავად ასეთი კრიტიკისა, ფაქტია, 18 ტრილიონ დოლარიანი ეკონომიკა მესამე კვარტალში 3.5%-ით გაიზარდა, რაც ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბებისთვის ნამდვილად სახარბიელო შედეგია. ასევე ტრამპის ადმინისტრაციის სასარგებლო თუნდა ითქვას, რომ ექსპერტები გაცილებით ნაკლებ ზრდას პროგნოზირებდნენ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ზუსტად რა შეფასება გააკეთა CNBC-ს ერთ-ერთმა ანალიტიკოსმა. მესამე კვარტლის მონაცემები იმაზე გაცილებით მეტია, ვიდრე ველოდით. ჩვენი მოლოდინი 3.2 ან 3.3% იყო მაშინ, როდესაც რეალური ზრდა 3.5% დაფიქსირდა. მოხმარება 4%-ით გაზრდილია, ფასების ინდექსი შემცირდა 1.7%-ით. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში ინდექსები გაცილებით შემცირებული იყო, ისინი ზრდას განაგრძობენ, მაგალითად S&P-ზე განთავსებული აქციები. ეს ძალიან კარგი ზრდაა. რაც შეეხება ინფლაციას, ის 2.3% იყო სექტემბრის მონაცემებით, რაც მიზნობრივ 2%-ს მცირედით აღემატება. აუცილებლად უნდა შევეხოთ ბიჟებს და მის ინდექსებს. Dow Jones-ი, რომელმაც სულ რამდენიმე კვირის წინ ისტორიული მაქსიმუმი დააფიქსირა, ბოლო ერთ თვეში თითქმის 2000 პუნქტით დაეცა. Wall Street-ს ნამდვილად არ ჰქონდა კარგი პერიოდი, თუმცა ექსპერტები, როგორც მოისმინეთ, ვარაუდობენ, რომ მაკროეკონომიკური მაჩვენებლები გარკვეულ ბიჭს მისცემს ინვესტორებს და ამ კუთხით სიტუაცია გამოსწორდება. აქვე გეტყვით იმასაც, რომ აგნაციის შედეგად მხოლოდ Amazon-მა 200 მილიარდ დოლარზე მეტი დაკარგა და ამ 200 მილიარდმა თან გაიყოლა მეორე ყველაზე ძვირადღირებული კომპანიის სტატუსიც. არადა სულ ცოტახნ წინ Amazon-ი მეორე ტრილიონ დოლარიანი კომპანია გახდა Apple-ის შემდეგ. ნახოთ, როგორ აფასებენ ბიჟების მდგომარეობას ექსპერტები. Following a really turbulent week on Wall Street. Turbulentური კვირის შემდეგ Wall Street-ზე ინვესტორებს იმედი გაუცრუა ტექნოლოგიური კომპანიების შემოსავლებმა, რომელიც მესამე კვარტალში გამოქვეყნდა. Dow Jones-ის ინდექსი 296 პუნქტით შემცირდა, S&P 546 პუნქტით, Nasdaq-მა კი 151 პუნქტიანი ვარდნა განიცადა. ინვესტორები კვლავ თავს იკავებენ აქტიურობისგან. გლობალური ეკონომიკის ზრდაზე ასევე მოახდინა გავლენა ნავთობის ბაზარმა. ირანის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები მომავალ კვირაში შემოქმედდება. რომ შევაჯამოთ, ფაქტია, ამერიკაში მაკროეკონომიკური მონაცემები ნამდვილად დადებითია, თუმცა სხვადასხვა სტიმულები, რომელიც არსებობს გლობალურ ეკონომიკაში, ინვესტორებს აიძულებს თავი შეეკავონ სერიოზული ნაბიჯებისგან. მადლობა, ეს იყო ლევან თაღიაშვილი.